მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. გაურკვეველი ურთიერთობა. გაურკვეველი ურთიერთობა, როცა ვერ გაგირკვევიათ, ვერ გარკვეულხართ თქვენს გრძნობებში. გავიდეს თუ არა, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან, გაუშვათ თუ არა. Ну ай, რაღაცა ბევრი ნიუანსებია ხო ურთიერთობაში. Вер გარკვეულხართ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვისაც ვიზიტას რეზონირდება ეს ინფორმაცია. გაურკვეველი ურთიერთობა. გაურკვეველი ურთიერთობა, ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? გაურკვეველი ურთიერთობა. გაურკვეველი ურთიერთობა. პიროვნება. პიროვნება, რომელიც ფიქრობს, რომელიც იყურება სხვა მიმართულებით, რომელიც იყურება გზისკენ, რომელსაც აქვს რაღაცა დასახული მიზნები. Ანუ აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს პიროვნება არის თქვენთან, მაგრამ თან იყურება სხვა მიმართულებით, რაღაცა თავისი გზა აქვს, თავისი ჩანაფიქრი აქვს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. რა მოხდა? რამე კონფლიქტი მოხდა თქვენ შორის? ნახეთ, როგორი გულნატკენია, ემოციური გარღვევა. ემოციური გარღვევა. ადამიანი, რომელიც არის გულჩვილი, რომელსაც პატარა რაღაცას კი მოქმედებს. ეს ადამიანი გულგრილი არ არის თქვენს მიმართ. აი, გულგრილი რომ ყოფილიყო თქვენს მიმართ, მაშინ არ ეწყინებოდა ასე. გესმით, მაშინ არ ეწყინებოდა ასე. უბრალოდ მას უყარხართ, გულში ყავხართ და მისგან რაღაცა ძალიან ეტკინა გულში, ძალიან ეწყინა. ეს ადამიანი არის ნაწყენი და იყურება სხვა მიმართულებით. აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი გრძნობები მის მიმართ. ნახეთ, თქვენი დეპრესია, თქვენი დათრგუნულობა ამის თაობაზე, თქვენ არ გინდათ ამ პიროვნების დაკარგვა. თქვენ ებღაუჭებით, რომ აი ყველაფერს, რომ ეს პიროვნება როგორმე დაიბრუნოთ, როგორმე. თქვენი ახლობლები, ნახეთ, როგორ მიღმა, ფანჯრის მიღმა არიან ახლობლები, რომლებიც თქვენ გაგვერდებიან. თქვენს მდგომარეობას, თქვენს მდგომარეობაში შედიან, გვერდში გიდგანან, მხარში გიდგანან, განუგეშებენ, მაგრამ ვერაფერს ვერ გშველიან. აბა ვნახოთ ეხლა, აი ეხლა ამ წუთას რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნება ფაქტიურად გასულია თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ მას ახსენდება ბევრი კარგი მომენტი ამ ურთიერთობიდან. ნახეთ, აი ბევრი კარგი მომენტი, ეს არის გრძნობები, სიყვარული, მაგრამ პიროვნება, რომელიც გასულია. აი ნახეთ ჩანს, როგორც გასული. აი ვნახოთ ამ ადამიანის ნოსტალგია იმ ურთიერთობაზე, რაც ჰქონდა თქვენთან. როგორ ხედავს? ნახეთ, ოცნებებში ადამიანი და იხსენებს ამ ყველაფერს და ძალიან, იცით როგორ ახსენდება? აი ძალიან ტკბილად ახსენდება, იცით, ეს ყველაფერი, ეს ბევრი სიკეთე. შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერი კარგი ახსენდება, მაგრამ ეს ბოლოს რაც მოხდა, აი ეს ემოციური გარღვევა რაც ჩანს, ეს ძალიან ეწყინა და ეტკინა. ემოციური გარღვევა. Ну, გამოდიცო, პატიმოყარია ეს პიროვნება, ვინაიდან აი ასეთნაირად გაუჭირდა აი ამისი რაღაც გადალახვა. აბა ვნახოთ ამ პიროვნების როგორ გითხრათ, აი სიყვარულის კოეფიციენტი თქვენს მიმართ, რა დონეზე უყარხართ, ამას შეხედეთ. უყარხართ როგორ იცით, აი ძალიან, შეიძლება ითქვას, რომ შეპყრობილია თქვენი სიყვარულით. და თუ მოხდა აი ეს ემოციური გარღვევა, ხო, ეს არის მხოლოდ დროებითი. ის გაგვირდებათ თქვენ, გაგვირდებათ, რომ აბა როგორ მოიქცევით, რას იზავთ. ის თქვენგან ათვილად ვერ წავა, ну ჩათვალეთ, რომ ვერ წავა თქვენ, აი ესე გიჭირავთ მუჩში ეს ადამიანი. მე არ ვიცი, ხა შეიძლება ეს გიხარიათ კიდევაც თქვენ, მაგრამ
ეს პიროვნება იასია, მოკლედ შეპყრობილი თქვენით. მაგრამ ნახეთ რა იმდენად ნაწვენია, რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ვერ ებრძვის თავისთავს, რომ ვერ გადალახა ეს წენა, ვერ ლახავს ამ წენას. ნახოთ ახლა მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. ამ ეტაპზე ეს პიროვნება ჩანს როგორც გასული. გასული, დაბნეული, გულნატკენი და ну ფიქრობს, რომ შეხვდება სხვა და ამ ყველაფერს გადაიტანს აი ამ სხვა ვიღაცაზე. სხვა შეუყვარდება და ასე შემდეგ და დავიწყდებით. ეს ადამიანი ესე ფიქრობს, მაგრამ არაფერი არ გამოუვა. რამდენჯერაც სხვაზე იფიქრებს, იმდენჯერ თქვენი უპირატესობა, თქვენს უპირატესობას იგრძნობს. გესმით? რამდენჯერაც სხვასთან გაივლის და სხვასთან ექნება კონტაქტი, იმდენჯერ თქვენს უპირატესობას იგრძნობს. იმიტომ რომ აბა მოდით ნახოთ ახლა თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ამ ეტაპზე ხართ აი როიტყვენ ტრავმირებული. თქვენ გონიათ რომ ყველაფერი დამთავრდა. თქვენ დარწმუნებული ხართ რომ ყველაფერი დამთავრდა, მაგრამ არ არის ეს ასე შემოკარგო. პიროვნება რომელიც გაგვირდებათ. პიროვნება რომელიც გაგვირდებათ. ნადრევ და გადაწყვეტილებებს ნუ გააკეთებთ, ნადრევ დასკვნებს ნუ გააკეთებთ, იმიტომ რომ ამ პიროვნებას დიდი მოთმინება აქვს, რომ დაგაგვირდეთ, გესმით? და აი ერთგვარ გამოცდას გიტარებთ, რომ აბა როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას მასთან, პირადად მასთან. ეს პიროვნება არის ძალიან მესაკუთრე, მინდა გითხრათ, ძალიან მესაკუთრე. შეიძლება არც გენდობათ კიდევაც, შეიძლება ეჭვიანობაც არის, ეჭვიანობდეს კიდევაც თქვენზე. აბა ვნახოთ თქვენ მისი ნაბიჯები, ბოლო-ბოლო მისი ნაბიჯები თქვენსკენ. თქვენკენ მისი ნაბიჯები. დააცადეთ. შეიძლება ითქვას, რომ თავისთავსაც ჯის თითქოს უნდა თავისი გზნობების გამოცდა. რამდენად უღარ ხართ. ერთდროულად თავისთავსაც ცდის და თქვენც ეს ადამიანი. რა ვიცი, ენერგოვამპირია მე მგონი. მე მგონი ენერგოვამპირია. შემდეგ ვნახოთ აბა რამდენად დავსვით ეს შეკითხვა, ხო, რამდენად ძვირფასია. კარგით, რამდენად ძვირფასია ეხლა თქვენთან დაბრუნება, თქვენთან ურთიერთობაში ყოფნა ამ პიროვნებისთვის. აბა ვნახოთ. თქვენთან ურთიერთობაში ყოფნა ძალიან, ძალიან ძვირფასია. თქვენ ძალიან ძვირფასი ქალი ხართ მისთვის. აი შეხედეთ, აქ ამოვიდა როგორც მონეტების დედოფალი. ძალიან ძვირფასი. თქვენზე სხვათაშორის ამაგიც აქვს, ამაგი. და იცით რა არის, როცა ამაგი აქვს მამაკაც ქალზე, ხო? იმას ადვილად არ გაუშვებს ხელიდან. გესმით, ასეთი მამაკაცი ადვილად არ გაუშვებს ამ ქალს ხელიდან. და თან პლუს კიდევ თუ ახსოვს თქვენგან სიყვარული და სითბო. ნუ წარმოიდგინეთ ახლა, როგორ წავა თქვენგან. აბა ნახოთ ახლა ახლო მომავლის პროგნოზი, როგორი ახლო მომავლის პროგნოზი. ეს ადამიანი იტანჯება, აი რატო იტანჯავს თავისთავს, მე ვერ გავიგე. ხო შეუძლია რომ გადმოდგას ნაბიჯი მოვიდეს, მაგრამ ნახეთ რა შეასაქმე. მას გონია რომ თქვენ არ გიყვართ ის. მას გონია რომ თქვენ უბრალოდ სხვა მიმართულებით გინდათ წასვლა. გესმით? ერთი რომ მოიხედოს უკან, ხო, ის დაინახავს რომ მას აქვს შანსი ახალი ურთიერთობის, თქვენთან ურთიერთობის აღდგენის, განახლების, ახალი სიყვარულის, გესმით? ერთი მიმართულებით იყურება და არის ესე. იტანჯავს თავსაც და თქვენს. აბა ნახოთ ახლა შეხვედრა როგორ ჩანს თქვენი. შეხვედრა როგორ ჩანს თქვენი. შეიძლება ითქვას მესამე პიროვნება არის ჩართული აი ამ ურთიერთობაში. აი ნახეთ მამაკაცის სახით მესამე პიროვნება. შეიძლება სადღაც სამეგობროში, რაღაც აი ესეთ წრეში შეიძლება შეხვდეთ ერთმანეთს. აი ნახეთ კიდევ გამოჩნდა. ნახეთ კიდევ. აი როგორც აი ფლირტი ხელახლა დაწყება ურთიერთობის, შეიძლება ითქვას ხელახლა განახლება ჩანს ამ ურთიერთობის, ხელახალი განახლება. პიროვნება რომელიც გზისკენ იყურება, შორს თითქოს თქვენ აღარ გაქცევთ ყურადღებას, მაგრამ ეს სულაც არ არის ასე.
ეს ადამიანი ნაბიჯს არ დგამს, როგორც ხედავთ. იყურება სხვა მიმართულებით, მაგრამ ნაბიჯს არ დგამს. ის ერთხელაც იქნება მოტრიალდება თქვენკენ. მოტრიალდება იმიტომ, რომ მას ნახეთ, უკან აქვს დატოვებული ორი კვერთხი, ორი კვერთხი, ანუ ენერგია, გესმით? როგორ გითხრათ, აი ენერგია აქვს ჩადებული, თუ დრო და ყველაფერი გრძნობები აქვს ჩადებული წარსულში თქვენთან და ის აუცილებლად დაუბრუნდება ისევ ამ ენერგიებს, გესმით? აი ამ რაღაცა თავის დაგროვილ რაღაც წარსულს, თავის სიყვარულს, თავის გრძნობებს, თავის ურთიერთობას თქვენთან, ის ამჯობინებს დაბრუნებას. იმიტომ რომ წინსვლა არ ჩანს აქ, გესმით? პასიურობა ჩანს წინსვლასთან დაკავშირებით. შორს იყურება, მაგრამ უკან ბრუნდება, აუცილებლად დაბრუნდება უკან. და ვნახოთ, რა გრძნობებით დაბრუნდება თქვენკენ. რა გრძნობებით დაბრუნდება თქვენკენ. გრძნობებით დაბრუნდება, ის დაბრუნდება თქვენკენ, რომ თქვენ ხართ მისთვის, აი როგორ გითხრათ, მაგიური ქალბატონი. თქვენ იზიდავთ მას მენტალურ დონეზე, იზიდავთ ტელეპათიურად, იზიდავთ თქვენ ფიქრებით, თქვენი ოცნებებით, თქვენი სურვილებით იზიდავთ მას. თქვენი ყოველი აზრი მისდის მას, გესმით? თქვენი ყოველი აზრი, ყოველი სურვილი. და ვნახოთ აბა საბოლოოდ როგორ მოსწონს ამ ის არა როგორ მოსწონს ტაროს ეს თქვენი ურთიერთობა. ყველაფერი იწყება თავიდან. ტუზი, მონეტების ტუზი. ეს არის სამყაროს საჩუქარი. შეიძლება ითქვას, რომ რასაც თქვენ ნატრობთ, ის ასრულდება. რაღაც იწყება ხელახლა. შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობის რეაბილიტაცია, განახლება, გაცოცხლება. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? გაურკვეველი ურთიერთობა, ხო? აი, ვისთანაც არის გაურკვეველი ურთიერთობა, რომ ვერ გარკვეულ ხარ. ვერ გარკვეულ ხართ. რა იქნება? როგორ იქნება? წავიდა, დაბრუნდება თუ არა? აღდგება თუ არა თქვენი ურთიერთობა? შერიგდებით თუ არა? დაგელაპარაკება თუ არა? ჩაგეხუტებათ თუ არა, ხო? აი ბევრი რამე გაინტერესებთ, ხო? ეს შეკითხები, ბევრი რამე. პასუხი არის ასეთი: შერიგდებით, აღდგება ეს ურთიერთობა, დანარჩენი კუ თქვენზეა დამოკიდებული, როგორ შეინარჩუნებთ ამ ურთიერთობას. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ესე იგი, აქ რომელი არკანი ამოვიდა? აი ეს წარმატებული. აი ეს არკანი, ჩემო კარგებო, ეს შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორც პროგრამა თქვენთვის, სადმე მობილურში, ფოლდერში სადმე ძალიან ისე ღრმად შეინახეთ და იცოდეთ, რომ იქ არის პასუხი თქვენს მომავალ ურთიერთობაზე, რომ ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯს, რომ თქვენ ერთად იქნებით და მოხდება ამ ურთიერთობის განახლება. და ეს იქნება, აი ეს რიტუალ პროგრამა, გასაღები თქვენი ბედნიერებისთვის. მადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. ღმერთმა ქნას, რომ ასრულებული იყოს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში და დარწმუნებული ვარ, ძალიან გაგეხარდებათ. ეს არის თქვენი ოცნება, ეხლანდელი ოცნება, რასაც ინატრებდით, არის ეს. მოიწონეთ ვიდეო და ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთ არის ჩემი ტელეფონის ნომერი მითითებული, იქვია აპლიკაციები, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომელიც გნებართ, ამოერჩიეთ, დამირეკეთ ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და იმ დროს, ზუსტად იმ დროს ვიდეოს არის დაგირეკავთ. და გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე. უშუალოდ იმ შეკითხებზე გექნება თქვენ პასუხები ტაროდან. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ? დაბრუნდეთ ურთიერთობაში, დააბრუნოთ ურთიერთობაში, გაუშვათ თქვენი ურთიერთობიდან, თუ როგორ მოიქცეთ? ამ ყველაფერზე პასუხები გეცოდინებათ ტაროდან. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. რაც ჩვენ ვიცით ქვეცნობიერში,
და ვერ ვგრძნობთ, ესე ვერ აღვიქვამთ. ვერ აღვიქვამთ. აი ამ ესე იგი უკვე ინფორმაცია ჩვენ ვიცით რა როგორ მოხდება, მაგრამ ზოგჯერ ვერ ვხვდებით გესმით და ტარო ამის გაცოცხლებაში ჩვენ გვეხმარება. ტაროს ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ორ მხრივი სიყვარული და მშვიდობა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.